გამარჯობა, მოგესალმებით. ქალბატონო, პირველი თქვენი პასუხი, ჩვენ აქ როლების განაწილებაზე კი არ ვლაპარაკობთ, უპასუხისგებლობაზე ვლაპარაკობთ და უპასუხისგებლობაზე ვლაპარაკობდა ლევანი. ამაზე ცოტა გვიან გეტყვით. მანამდე ქართული ოცნების გასაგონად ვამბობ. მე იურისტი არა ვარ, გუში მიხსნიდა ლევანი სად იყო, საფრთხე სად იყო პრობლემა. ერთი არის ფაქტი. მთელი მსოფლიო იყო ჩართული იმაში, რომ ბოლოს და ევროპელი მაღალჩინოსნები ათათი საათობით იყვნენ ჩვენთან ერთად ჩაკეტილი ოთახში, რომ ძლივს მიუახციეთ შეთანხმება, ძლივს გადავდგით ერთმანეთისკენ ნაბიჯები, ძლივს დავაშოშმინეთ ვითარება. და ამ დროს ასეთი იდეის შემოტანა და კანონპროექტის შემოტანა, ეს არის ყველაფერი მის საწინააღმდეგო, რასაც ამ თვეების განმავლობაში ვაკეთებთ. დრო ხო უნდა შეარჩიოთ რა? რა დროს? შეიძლება არის არგუმენტები, შეიძლება პოლიციელები ვერ აგროვებენ მტკიცებულებას, არ ვიცი მე ზუსტად. მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ეს არის გამაღიზიანებელი იდეა. ცეცხლის დამსხმელი ძლივ შანქრალი ხანძრისთვის. და იმ სულისკვეთების აბსოლუტურად საწინააღმდეგო. ეხლა რაც შეეხება ჩემს ძვირფას კოლეგებს. გუშინ თქვი და გავიმეორებ. სამშაბათს ხო შემოხვედით არა? ძალიან კარგი, ყველამ თქვით რომ აი რა კარგია, ვებრძოდი მთელი დღე ჩემ თავს რომ ის არ მეთქვა რაც უნდა მეთქვა და რისი უფლებას მქონდა ზოგზოგი ერთისთვის და ძალიან შევიკავე თავი რომ მეტისმეტად კორექტული ყოფილიყავი. სამი თვე რო გლანძღავდით და მერე თქვენს რო შემოხვედით, მაგრამ ჩვენ გლანძღავდით იმიტომ რომ პირველებმა გადავდგით სწორი და აუცილებელი ნაბიჯი, მაგრამ მოვითმინეთ იმ დღესაც მოვითმინეთ. მაგრამ გუშინ ვიყავი გაოგნებული და თვალებს ვერ უჯერებდი. ერთი წელია დავდივართ პირბადეებით. საშინელს იზმარშიც ვერ წარმოვიდგენდით რამდენიმე წლის წინ თუ ის დაემართებოდა კაცობრიობას, რაც დაგვემართა. ვერ წარმოვიდგენდით, რომ კორონავირუსი ასე დაანგრევდა მთელ სამყაროს და ჩვენ ღატა ქვეყანას მითუმეტეს. ვერ წარმოვიდგენდი ამდენი ხალხი კიდე უმუშევარი თუ დარჩებოდა. არ ვიცით რა გველის. როდის შემოვა ის მილიონი დოზა, როდის არ შემოვა, რასაკეთებს ჯანდაცვის სამინისტრო, რასაკეთებს და მოვიდა ჯანდაცვის მინისტრი. მოუტრიალდი და ის კოლეგები, რომლებიც წინა დღეს იყვნენ სხდომაზე მოსულები, თურმე მათ არ აინტერესებს ეს კორონავირუსი. როგორ ჩანს მაყოფილები ხართ თქვენ ტიკარაძის საქმიანობით და ჯანდაცვის სამინისტროს? აგაშენებს მერტი თავიდან გეთქვათ და რატოს ხეთხართ მაშინ ოპოზიციაში? ეს არაფერი. ხომ ნახეთ, ხომ მოისმინეთ? განსაკუთრებით იურისტებმა, ვინც ხართ ახალ შემოსულ ოპოზიციაში, ხომ ნახეთ რაზე იყო პლენარულ სხდომაზე განხილვა? ხო ნახეთ ჩვენი კრიტიკული პოზიცია ამასთან დაკავშირებით? ხო დაინახეთ საფრთხეები ამასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ადამიანი 12 საათის ნაცვლად გამოამწყდიონ 48 საათი? არ დაინტერესდით ის საღამოს კომიტეტი რომ ჩაინიშნა, ავდგე და წავიდეო? რა კომენდანტის საათზე საუბრობ, დეპუტატებს საშვები გაქვთ? რატო არ დაინტერესდით? რატომ არ მოხვედით? რატო უწევდა ლევანს მარტო ბრძოლა იმისთვის, რომ 48 საათი 24 საათი გამხდარიყო? კი, ეს გამოგლიჯა ხელიდან ანდრი ხანაშვილს. და ახლა რომ ხარს დაუჭერთ, გამოვლენ მე ის კოლეგები, რომლებიც არ კადრულობენ შემობატონო აქციარულით, რომელსაც ხალხის ბედი არ ანაღლებთ, როგორ ჩანს სინამდვილეში. იმიტომ რომ აქ ხალხის ბედი წყდება და ხალხის ბედზე საუბრობთ. უბრალოდ სკამზე ჯდომა კი არ გვეხალისება იქ. ამის შემდეგ გამოვლენ და დერეფნებში მისცემენ კომენტარებს, ან დღეს საღამოს ჩამოივლიან იმაში, რა ქვია, სტუდია და აქეთ კიდე ჩვენ დაგვიწყებენ კრიტიკას, რომ თურმე როლები გქონია განაწილებული. ვინ ანაწილებს, ისიც ხო არიცით? აი ეს არის. აქ არის საუბარი პასუხისგებლობაზე და უპასუხისგებლობაზე. აქ არის საუბარი ხალხის ბედის განცდაზე და განუცდელობაზე. ქვეყნის სიყვარულზე და ქვეყნის სიძულვილზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმ დროს როცა ჯანდაცვის მინისტრი უნდა გაგვეწურა და კრიტიკის ხარცეცში გაგვეტარებინა, ერთ-ერთ პარტიაში იყავით შეკრებილები და საუბრობდით მერობის არჩევნებზე, ვინ ვის დაუჭერს ხარს. აგაშენებთ მერტი. სულ სხვა დღის წეს რიგი გაქვს, რაღაც დარდობთ ჩვენ მაშინ ამ კორონავირუსზე უმუშევრობას და რაღაც დავდივართ ამ პირბადეებს, ამ ტიკარაძეს რას ვერჩით საერთოდ? ამაშია საქმე, ეს განგვასხოვებს თქვენ და ჩვენ. აი ამიტომ ვილანძღებოდით, რომ სინამდვილეში აქ უნდა ვისხდეთ იმისთვის, რომ ქვეყნის ბედზე ვილაპარაკოთ. 60 ოპოზიციონერი აგერ დაგვემატა კიდე 6 კაც. რამდენი დაგვემატება კიდე ღმერთმა უწყის. შეიძლება ჩავაგდოთ კიდევაც. უკვე რაოდენობრივად ჩავაგდოთ ხოლმე საკითხები. მაგრამ ამისთვის უნდა ვიმუშაოთ. ამისთვის მოგცეს მანდატი. იმისთვის კი არ მოგცეს, რომ ხელფასი გვერიცხებოდეს, პარტიის დაფინანსება კონდეს მილიონები და არ დადიოდეს ხდომაზე, რომ ხალხს აჩვენებდეთ, რომ შრომა გეზარება. აი ამაში არის საქმე. სულ არ ვაპირებდი ამის თმას, მაგრამ თქვენმა გამოსვლამ იმასკნა, რა ქვია.
იმიტომ რომ სულ ცდილობ რომ ვიყო კორექტული. არ მაქვს უფლება ისე ვილაპარაკო როგორც ფიქრობ. ზოგზოგიერთს და იმ ადამიანებზე განსაკუთრებით და მონამონა გაგიკვირგოთ და თურმე გუშინ ერთი რაღაცა სამწამიანი ეპიზოდი რომ მოისმინეთ, სამი თვე იდგით და გლანძღავდით და შეურაცხყოფას ვაყენებდით. არა ჯანდაბას თქვი რომ დაახუროთ ეს ფურცელი. მაგრამ ასეთი ფურცლები ჩვენ შორს ვერ წავალთ. ხო, აი ამის თქმა მინდოდა, მაგრამ ქართულ ოცნებასაც გაგიმეორებ, რა დროს ამ კანონპროექტი შემოტანა იყო.